გადაცემის სპონსორია მიტარბი. მიტარბის საერთოვანი მინერალების დახმარებით შეგვიძლია შევცვალოთ ერთფეროვნება და გავხალისდეთ. მიტარბი, შეინარჩუნე ხალისი. ნამდვილად ასე სწორედ ამ ადამიანმა აზიდა ის უზარმაზარი ქვები იქ. ეს არის რეინკარნირებული ამწე ან თვით ხემიუნი, ო. აბა, ესე იგი, როგორ უნდა ვთქვა, ყველა ერთად ჟან-ფრანსუა! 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 ძალიან კარგი ჟიურის თხოვოთ შეფასება და იაკ თხოვ. მე პირველი? რა თქმა უნდა. არა, მე კიდე და გავაგრძელო. ჟან-ფრანსუა! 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 ძალიან მაგარია, ჟან-ფრანსუა, ქართულად ვილაპარაკებ, გადაუთარგმნით რომელიმე ხა გეცოდინებათ ინგლისური, კაცო. რისთვის არის სკოლაში? ძალიან მაგარი კაცი ხარ. წყინვალე შეუდადგი და საოცრებარი, ძალიან ბევრი ხაჭაპური აშეჭამო, ცოტა გასუქთები, იცოდე? Wonderful. Great. She's getting crazy about you. Okay, good. და ძალიან მაგარი შოუა, რაზია, საუბარი ნამდვილი პროფესიონალი, ნამდვილი გოლიათი, ნამდვილი საოცარი მამაკაცით გაშველ წინაშე. ბრავო ჟან-ფრანსუა. ბრავო. ბრავო.
ნიკა გისმენთ? მე ვფიქრობ, რომ ის, რასაც ჟან-ფრანსუა აკეთებს სცენაზე, ეს არ არის სპორტსმენის გამოსვლა მხოლოდ, თუმცა ეს ელემენტებიც არის, ეს არის ძალიან მაგარი სანახაობა, რომელიც ნებისმიერ შოუს დაამშვენებდა და მე ძალიან მიხარია, რომ ქართულ ნიჭიერში კანადიდან ჩამოსული ჟან-ფრანსუა ესეთ ძალიან მაგარ სანახაობას გვთავაზობს უკვე მეორედ. That was great. ჯოლა, გისმენთ? მე ვერთდები საერთო აქტუალობას. არაჩვეულებრივია, ძალიან კარგია. რა თქმა უნდა, მე ველოდი უფრო ეფექტურ ფინანს ხოს არ გეტყვით. რაი ლომებს ელოდებოდი? არა, ნუ არ გაერთიანდებოდა სამკუთხედი და ოთხკუთხედი ან რაღაც მოხდებოდა უფრო ისეთ, მაგრამ ამტუთას მაინც კარგია. დიდი მადლობა. ეს ფინალში იქნება ბადიმცა მოჭოლა და ნანუკა გის. მე ვაყურებს მინდა ვუთხრა რომ მაშინ როდესაც წინა შოუზე მე ავედი სცენაზე, ეს არის ძალიან ძიმე. რაც მას ხელში უჭირავს? ძალიან. ძალიან ძიმეა გულწრფელად. ე ბანიკო მაციოს. აბა ერთი ხელი დაწია? ერთი ხელი. ძალიან ძიმეა. ძიმეა, ძიმეა. გულწრფელად ძალიან ძიმე. მე მახსოვს მაშინ სცენაზე როდესაც ავადი და მე ამით მინდა მაყურებელს აუხსნა კიდე უფრო მეტად. By one hand. Yeah. Can you show us? ხა ხო ხა იყო. შუბზე იტრიალებს ნიკო. შუბზე. საოცრება, საოცრება. დერიდე გიორგი. დერიდე, დერიდე, ვანიკო. ბრავო! მე მინდა ვაყურებელს ამოხსნა უბრალოდ, რომ ეს არ არის მხოლოდ ესეთი ლამაზ შოუ, არის ძალიან რთული, რასაც აკეთებს ჩვენი სტუმარი და ამიტომ წარმატებას ვუსურებ მე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჟიურის, მე კი მაყურებელს მიმართავ, თუ გსურთ რომ ეს არაჩვეულებრივი ადამიანი იხილოთ მილანში, მაშინ აუცილებლად მოიმარჯვეთ მობილური ტელეფონები და დაურეგეთ ყველა ქსელის აბონენტება ნომერზე 093333. და ქუხარი აპლოდისმენტებით გავაწიოთ ჟან-ფრანსუა მარტელი, მეგობრებო.